გადაცემას ხსნის პატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის ახალი პლატფორმის ლიდერი. მე მას კიდევ ერთხელ მივესალმები გუშინდელი ჩავარდილი ეთერის შემდეგ. იმეც ვიტოვებ, რომ დღეს საინტერესო საუბარი გამოგვივა. მადლობა ბატონო პატა, რომ დღესაც დამთანხმდით ინტერვიუზე. მოგესალმებით, ფირიქი, დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ. მადლობა თქვენ. ბატონო პატა, მოდი დავიწყოთ საუბარი იმ ყველაფერზე, რაც გუშინდელს შემდეგ უკვე განვითარდა თქვენს გარშემო. ორი დღეა მთავარი თემა ხარ თქვენ. მაგალითად, როდესაც დღეს ნაციონალურმა მოძრაობამ სანდრა წარადგინა მაჟორიტარობის კანდიდატად, აქაც კი თქვენს, რომ ეს არ არის მთავარი თემა, არამედ მთავარი თემა არის ის, რომ სინამდვილეში რისთვის გაერთიანდა პატა ბურჭულაძე ჯაფარიძესთან, ვაშაძესთან, ახალ მემარჯვენეებთან. დავიწყოთ ამ ყველაფერზე საუბარი, თუმცა მანამდე მინდა გავაგრძელო ჩვენი გუშინდელი შეწყვეტილი ინტერვიუ და პირველი შეკითხვა დაგისვათ იმ თემაზე, რაზეც გაწყდა ჩვენი საუბარი. თუ გარკვიეთ მერაბ მეტრეველთან საბოლოოდ, რას აპირებს იგი, რჩება თქვენთან პარტიაში, თუ მიდის თქვენ ბძანეთ, რომ იგი არ იყო კმაყოფილი თქვენი გადაწყვეტილებით? დიახ, ინგა, მერაბი არის დიდებული პიროვნება და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ის არის ჩემი გუნდის წევრი, რომ ჩვენ ერთად თანამშრომლობთ. და მე ის მომეწონა ყველაზე ძალიან, რომ მერაბი იყო ერთადერთი, ვინც იყო წინააღმდეგი ამ ჩვენი გაერთიანების და მე ვიძახი, რომ ეს არ არის კომუნისტური პარტია, ეს არის აბსოლუტური ჩვენი თავისუფალი დემოკრატიული პარტია, რომელსაც აქვს უფლება, რომ ვინმე იყოს წინააღმდეგი. და ამიტომაც მერაბმა გამოთხა თავისი უკმაყოფილება. ეს იყო ერთადერთი ადამიანი, ჩვენ კენჭი ვყარეთ და მერაბი იყო ერთი წინააღმდეგი და ჩვენ ყველანი იყვნენ თანახმანი და ესე მოხდა. და მერაბისთან მქონდა ძალიან გულწრფელი საუბარი, მე მას ვთხოვე, რომ დაფიქრებულიყო, იმიტომ ძალიან გული დამწყდება, თუ წავიდა ჩვენი რიგებიდან. და ის არის ახლა ბათუმში, იმყოფება და გადაწყვეტს ორშაბათს გამოაცხადებს, მოვა აქ და გამოაცხადებს საკუთარ გადაწყვეტილებას. ანუ ჯერ ფიქრის რეჟიმშია, მაგრამ თქვენ შორის იყო საუბარი იმაზე, რომ შესაძლებელია მან დატოვოს პარტია, რამდენადაც მე მივხვდი ხა თქვენი საუბრიდან. და მე ძალიან გული დამწყდება, გულახდელად ვიძახი. მე გულახდელად ვიძახი, რომ ძალიან გული დამწყდება, თუ მან დატოვა. ეს არ არის, როცა პარტიიდან მიდიან და ეს არაფერი დანაკარგი არ არის, რომ იძახიან. აი დღეს ოცნების დეპუტატმა დატოვა ოცნება და უცებთელი ოცნების ხალხი რო იძახიან, რომ ეს არაფერი დანაკარგი არ არის, რომ ყოველთვის არის დანაკარგი, მით უმეტეს ისეთიც, როგორც არის მერაბ მეტრეველი. რა თქმა უნდა, მე ძალიან გული დამწდება. ბატონო პატა, მოდი დაგისვამთ ერთ ასეთ შეკითხვას. იქამდე, ვიდრე თქვენი დიდი გაერთიანება შედგებოდა, დიდი ოპოზიციური გაერთიანება, ასეთი ორგვაროვანი არ იყო ვერსიები, იყო ყოველთვის ბრალდება თქვენი მისამართით, რომ აი ხო არ არის ეს მიშას თამაში, აი ხო არ არის ეს ნაციონალების მიერ დაგეგმილი და ამ ყველა ფერს უწოდეს თქვენს გამოჩენას. ძალიან აქტიურად მიდიოდა ამ საუბარი თქვენმა ოპონენტებმა მიშას პროექტიც, მაგრამ გუშინდელს შემდეგ გაჩნდა ახალი ვერსია. მეორე ვერსია არის ეს, რომ ხომ არ ხართ თქვენ გიორგი კვირიკაშვილის და მის უკან ბიძინა ივანიშვილის პროექტი, იმიტომ რომ პატა ბურჭულაძეს გადაუკეტეს დაფინანსების გზა. მე მინდა ეხა გაგაცნო თქვენ ეს ვერსია და იგი გახდა იძულებული, რომ დაფინანსებისთვის დათანხმებოდა ამ ტიპის გაერთიანებას და რეალურად ეს იქნება გაერთიანება თავისუფალი დემოკრატების, რესპუბლიკელების, ნაციონალური მოძრაობის ჩოჩებლად, ასე ვთქვათ, იმ ფლანგიდან, რომელსაც ჰქვია პროდასავლური პოლიტიკური ძალები. მითხარით, რომელი ვერსიისკენ გადავიხარო მე და რა მიმართულებით განვაგრძო ეხა ჩვენი საუბარი? ინგა, გულწრფელად გეუბნებით კიდევ ერთხელ ამას და უბრალოდ ვაცხადებ ერთხელ, რომ ხალხმა უნდა დაიჯეროს, რომ არის კიდევ ხალხი, არსებობს ისევ ხალხი, რომელიც არავის მხარეზე არ არის და უნდა საქართველოს მომავალი. ჩვენ გაერთიანებას ჰქონდა ერთადერთი მიზეზი. მე როც მოვედი პოლიტიკაში, მე ვთქვი, რომ ჩვენი კარები ღია ყველასათვის, ვინც იზიარებს ჩვენს ხედვას და ვისაც უნდა საქართველოს წინსვლა. ეხლა რო შევხედოთ, თუ ვინ შემოგვიერთდა სამი ლიდერი, რომელიც შემოგვიერთდა ჩვენ სამი სხვადასხვა პარტია. ბატონი ზურაბი ჯაფარიძე, როგორი პიროვნება? შეიძლება ვიღაცას ის არ მოწონდეს, მაგრამ ვერავინ ვერ იტყვის, რომ ესეთი მაღალი კლასის ეკონომისტი ჩვენ ბევრი ხო საქართველოში, თუ არა თითზე ჩამოსათვლელი.
ესეთი ადამიანის დაკარგვა მე მაგალითად არ მიმაჩნია სწორად. მე თუ მინდა საქართველოს აყვავება, ის ჩემ გუნდთან ერთად უნდა იყოს, ჩემს ეკონომისტებთან ერთად და მან აუცილებლად უნდა მიიღოს დიდი მონაწილეობა ქვეყნის შემოქმედებაში. თუმცა ბატონო პატა, ვიდრე გიორგი ვაშაძეზე გადახვალ საუბარზე, მე აქვე მინდა მაშინ ასეთი ჩაკითხვა გაგიკეთოთ, რომ ზურა ჯაფარიძე მართლაც არის გამორჩეული, ის იყო თავის დროზე ნაციონალური მოძრაობის ვარსკვლავი, შეიძლება ითქვას ერთ-ერთი და მისმა დაკარგვამ ვერ ვიტყვით, რომ ზარალი არ მიაყენა ვთქვათ ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ ეს ზურა ჯაფარიძე იყო სწორედ საკუთარ გუნდთან ერთად, როდესაც მე გადაცემები გავაკეთე შეთავაზებებზე, წინა საარჩევნო ეკონომიკურ დაპირებებზე, თქვენ და თქვენს გუნდს ის გიწოდებდათ პოპულისტებს იმ შეთავაზებების გამო, რომელსაც ამომრჩეველს პირდებოდით. დიახ, ნუ დაივიწყებთ იმას, რომ შემდეგ გამოიწვია მან ჩვენი გუნდი დებატებში, დაჭდნენ დებატებში და მორიგდნენ იქ და თქვენს და მაშინ იქ არ შედგა ფაქტიურად დებატები, იმიტომ ერთმანეთს აუხსნეს თუ როგორი იყო ვითარება და ორივენი დაეთანხმა, ორივე მხარე ერთმანეთს დაეთანხმა, ეს იყო ტელევიზიით პირდაპირ ეთერში. ისე რომ უბრალოდ ინფორმაციის არ ცოდნას ჰქონდა ადგილი, მისამდე არ იყო მისული ბოლომდე ინფორმაცია. აი ეს იყო მაგის მიზეზი. ესეთი ადამიანის გვერდზე გადგომა, მე ერთი დამისახელეთ, რომელი ერთი ოცნებაში არის ეგეთი ეკონომისტი. არ არის, მიახლოებითაც არ არის, არა? ასევე არ არის ქართულ იმაში ნაციონალურ მოძრაობაში. მე არ მიმაჩნია სწორად, თუ მე მინდა ქვეყნის აყვავება, ესეთი ადამიანი უნდა იყოს ხელისუფლებაში. იგივე ეხება ბატონ გიორგი ვაშაძე. შეიძლება ადამიანს არ მოწონდეს ის პიროვნულად, მაგრამ ამას არ აქვს არავითარი მნიშვნელობა, მისი გამოცდილება და მისი განათლება გვასწლებს ჩვენ აბსოლუტურად იმის შესაძლებლობას, რომ ის მოვიდეს ჩვენ. პიროვნულად არ მოწონდეს შეიძლებაო, ანუ თქვენ პიროვნულად არ მოგწონთ გიორგი ვაშაძე და ამიტომ თქვით ეხლა. არა, მაგაზე არ, მე არა, არა, არა. ინგარ, მე მასე არ მიტყვებს და არ მიტყვნს და თუ შეიძლება მაგი მეტია. მე პირუნად ძალიან მოწოს ადამიანი, მაგრამ მე ვამბობ საერთოდ. აი, ზუსტად იგივეა, მე შეიძლება ბევრს არ მოწონდე. განსაკუთრებით დღეს, როცა პოლიტიკაში შემოვედი და ბევრს გადავუკეთე ცოტა სხვადასხვა გზები თავრობაში მოსვლისკენ, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ მე შეიძლება არ გამოვადგე ჩემ ქვეყანას. იგივე ბატონი მამუკა კაციძე თავისი გამოცდილებით, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს საერთ პოლიტიკური ცხოვრების და ესეთი ადამიანები უნდა იყვნენ პოლიტიკაში და უნდა იყვნენ ძალიან კარგად წარმოდგენილები. ბატონო პატა, მოდით პირდაპირ კითხავთ. მე შეიძლება რაღაც ჩემი მოსაზრებები მქონდეს ზურა ჯაფარიძესთან, გიორგი ვაშაძესთან, მამუკა კაციტაძესთან დაკავშირებით. შეიძლება მთელ რიგ საკითხებში ვიზიარებდეთ დაუშვათ თქვენს პოზიციას ეკონომიკური ხედვის მიმართულებით, რასაც ამბობთ ან განათლების კუთხით ამ ადამიანების, მაგრამ ეს ადამიანები თავისი პოლიტიკური პარტიებით ვერ ლახავდნენ ხო საარჩევნო ბარიერს. ყველანაირი კვლევა ამაზე მეტყველებდა. დავანებო თავი იმ 60%-ს, რომელიც ჩამოუყალიბებელია ამომრჩევლების ამას გულისხმობ. თქვენ ამ კვლევებში, საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გაკეთებულ კვლევებში პიროვნული რეიტინგით იყავით პირველ ადგილზე. ვის უფრო სჭირდებოდა მეორე მხარე? თქვენ უფრო გჭირდებოდათ დაუშვა ჯაფარიძის, ვაშაძის ახალი მემარჯვენეების გუნდი, თუ მათ უფრო სჭირდებოდათ პაატა ბურჭულაძე? ხო მოხდა ისე, რომ თვალსა და ხელს შუა შემოგეშალათ პარტია ქვედა რგოლები, იმიტომ რომ ყოველ დღე ვიგებ ჩვენ ინფორმაციას, რომ ვიღაცამ დატოვა ბურჭულაძის მოძრაობა ერთი რეგიონიდან მეორე თბილისი ასე შემდეგ და თქვენ იქცევით ერთგვარ ლოკომოტივად ამ ოპოზიციური გაერთიანების, რომლებსაც აშკარად ჰქონდათ ბარიერის პრობლემა. რამდენი შეკითხვა ეხლა? მე არ გაგაცყვეტინებ და მიმასრულებ. მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ რა თქმა უნდა მათ შემოთავაზეს მე და ბევრი დაფიქრება მე არ დამჭირებია, როცა გავიაზრე თუ რა პლუსი შეიძლება ქონოდა ჩვენს გუნდს. ამიტომ მე შევთანხმე ჩვენს გუნდს ეს ყველაფერი და ეგ რეზულტატია ის, რომ უმეტესობა აბსოლუტურად მარტო მეტრიველი იყო წინააღმდეგი, ჩვენ წავედით ამ შეხვედრის ნაბიჯი გადავდგით. ეს ერთი და მე არ ვაქცევ ყურადღებას მაგ რეიტინგებს, იმიტომ მე რეიტინგებს მაინდამაინც ამჭირა, მიუხედავად იმისა, რომ მე ყველაზე მაღალი რეიტინგი მქონდა როგორც პიროვნების. რეიტინგები ეს არის ყველაფერი იმის შემდეგ, როცა საქმე გაკეთდება. და მე მინდა რომ საქმე გაკეთდეს, საქმე გამოვიდეს. რაც შეეხება რომ თუ ეს ხალხი შეავსებს
ჩვენ შევსების პრობლემა მოძრაობა საკუთრივ ხალხისთვის არაზუსტ საქონია. არა, არა, ეგ არ მიგულისხმია. უბრალოდ ახალ გადარდებ თქო პარტიის რიგებიდან ვინმეს გადინება, იმიტომ რომ საარჩევნო სიაში უკვე ადგილები როგორც ლოკომოტივს გექნებათ გადასანაწილებელი შემდეგ ამ სუბიექტებისთვის. ხო ფაქტია ეს? კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ძალიან ძიმე იქნება ეს ყველასათვის, იმიტომ რომ პარტია როგორმე უნდა ჩავჯდეთ იმ სიებში, ჩვენ ვაპირებთ 25-30 კაცის გამოცხადებას. და მე უბრალოდ იმაზე რომ ხალხი მასიურად ტოვებს. მე მინდა გამოვიყენო თქვენი ეთერი და 1-2 გითხრათ ძალიან საინტერესო თუ ვინ ტოვებს. ტოვებს მაგალითად რომელიღაც მაჟორიტარი ჩვენი დეპუტატობის კანდიდატი თბილისში, რომელიც მე არ მინახია თვალით, მისი გვარი პირველად გავიგე ტელევიზიით და რომელსაც არავის არაფერი შეიძლება ვიღაცამ ჩვენი გუნდიდან უთხრა შენ შეიძლება თუ გინდა. ხო, მაგრამ დღეს თუ არ ვწდები ფოტოები გამოაქვეყნა ერთ-ერთ ამ ადამიანმა, ვიზეც თქვენ ძანეთ რომ მე არ მინახავსო თვალითო და თქვენს გვერდზე აქვს გადაღებული უცებ ახლა რომ გითხრათ აი ესეთი კონტრარგუმენტი. ჩემ გვერდში იცით რამდენს აქვს სურათი გადაღებული, გადით ჩვენ საიტზე და მე ხელ გადახვეული ვარ კიდე. ადამიანი თუ მოვა და გეტყვით გადავიღოთ სურათი, მე ვარ სარიონები არავის. ბავშვებიდან დაწყებული მოხუცებულობამდე. აი ესე ექნებოდა ხელი გადა. მე ეს ადამიანი პირველად ვნახე საერთოდ ტელევიზიით. და კიდე კარგი ის რომ არ დაგუაბრალა რომ თვალი მაქვს ცემეს და თვალი მქონდა ის რაღაც მქონდა თვალზე მე მგონი ტელევიზიის ნახე. ნუ ერთ სიტყვით აი ესეთი ადამიანები ტოვებენ, აი ესეთი ადამიანმა დატოვა ჩვენი ისა რა ქვია სხვადასხვა რაიონებში რომელიც ფაქტიურად არც მუშაობდა ჩვენთან და არც საქართველოს, მაგრამ ну რა უნდა ვქნათ, მე ძალიან მიხარია რომ ხალხი გადის, იმიტომ რომ ჩვენთან ძალიან დიდი რიგია, ვინც მართლა გულით უნდა ჩვენთან და მე პირიქით ტელევიზიით ხოვრო, თუ შეიძლება ჩქარა აბზანდით ყველანი და გაგვანთავისუფლეთ თქვენგან, იმიტომ რომ ბატონო პატა უფრო იდეული გუნდი ვართ ვიდრე დიახ. დიახ, ჩვენი კარი ღია ყველა პროდასავლური გაერთიანებისთვისო პოლიტიკური ჯგუფისთვის. ამ დღეებში ორი დღის განმავლობაში ვისმენდი ამ სუბიექტების პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან გაკეთებულ განცხადებებს. მე მაინტერესებს რომ მოგიკაკუნონ ამ ღია კარზე ან რადგან ღია პირდაპირ რომ შემოგიღონ მაგალითად ნაციონალურმა მოძრაობამ, თავისუფალმა დემოკრატებმა, რესპუბლიკელებმა შეუშვებთ ამ ღია კარში. რომ გითხათო არა, ტვილი იქნება. ოცნებამაც რომ შემოგვიკაკუნოს და თუ ნახავთ ვინ იქნება, აუცილებლად მივიღეთ. ბატონო პატა, ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ. მე მინდა ისევ დაუბრუნდე თემას, არის თუ არა თქვენი დიდი ოპოზიციური გაერთიანება მიშას პროექტი. მინდა რომ ყველაფერზე გავცეთ ახლა პასუხი პირდაპირ ეთერში, თუ კი არსებობს რაიმე ტიპის კითხვები. ბოლო პერიოდში ინფორმაცია ასეთი გავრცელდა, თითქოს თქვენ შეხვდით მიხელ სააკაშვილს სულ რამოდენიმე დღის წინ. შეგიძლიათ ეს და მიდასტუროთ? საქართველოს ფარგლებს გარეთ ცხადია ახლა ის საქართველოსი ვერ ჩამოვიდოდ. ინგა, თქვენ ხო ასეთ სერიოზული ჟურნალისტი ხართ. თქვენ ხო იცით მაგ ინფორმაციას, საიდან მოვიდა, ვისგან მოვიდა და როგორ მოვიდა, არავითარი დასაბუთება არ აქვს და ანუ ახლა აი ტყუილზე ტყუილია, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ახლა მაგაზე პასუხის გაცემაც არ შეიძლება. ეს სამრცხვინავად საუბარი რა. ადამიანი, რომელსაც არავითარი დასაბუთება არ აქვს, გამოდის, იძახის და იძახის რომ დასაბუთებას მერე დავდებო. კიმენტ რაღაც გაეკეთებინა ყალბი ფოტოკოლაჟი მაინც და ეჩვენებინა, რაღაცა გაეკეთებინა, რა ვიცი. გასაგებია. ბატონო პატა, დღეს ირაკლი სესიაშვილი მყავდა 4 საათზე, მთავარ სტუმრად, ერთ-ერთ მთავარ სტუმრად და მან განაცხადა ასეთი რამ: სააკაშვილს აღარ მოსწონს ნაციონალური მოძრაობა, რომელიც არის დისკრედიტირებული პოლიტიკური ძალა და ამიტომ მან გადაწყვიტა, რომ აი ეხლა შექმნას ბურჭულაძისგან, გირჩებისგან, ვაშაძისგან და მემარჯვენეებისგან ახალი პროექტი, რომელიც თაც მისი რეინკარნაცია უნდა მოხდეს ქართულ პოლიტიკაში. რას უპასუხებდით ოცნების ერთ-ერთი ლიდერის ამ განცხადებას და შემდეგ სხვა კითხვაზე გადავალ? მე ძაან წყინს რომ მე ძაან პატივისცემ მაგ ამ ადამიანს და ძაან წყინს რომ აი იმ დონეზე დავიდა როგორც ის გამომცხადებელი, მე რომ ნახა რესტორანში ჟენევაში. აი ნუ ახლა რა უნდა უპასუხო მაგაზე? მე არა მაქვს ეგეთ რა პასუხი. თავის გამართლება ძალიან ძნელია,
როდესაც მართალი ხარ და რა იმიტომ გასამართლებელი არ არის და როცა მთქვანი ხარ თავი შეგიძლია გაიმართლო და ეხლა მე არ მესმის როგორ უნდა უპასუხო ბატონიშვილი. საინტერესოა ისე ვისი სცენარია და ვისი რეჟისურა ეს ყველაფერი. მე უბრალოდ ვიტყვი რომ სრულიად მოულოდნელი იყო თქვენი მხრიდან აი ამ გაერთიანებაზე უცებ მიღებული გადაწყვეტილება, რაღაც თითქოს აყირავდა შიდა განლაგებაში, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალების. რისთვის იბრძოლებს თქვენი პლატფორმა, თქვენი გაერთიანება? რისთვის იბრძვის? ხელისუფლებაში მოხვიდეთ, უმრავლესობით მოხვიდეთ თუ დაიკავოთ მეორე ადგილი და უშვათ საქართველოს პარლამენტში? რა თქმა უნდა, ყოველთვის მარტო გამარჯვებისთვის. გამარჯვებისთვის. გამარჯვება არის პირველი ადგილი, გამარჯვება არის მეორე ადგილი, გამარჯვება არის მესამე, გააჩნია თუ რა პროცენტულად შეხო. მაგრამ მე გეტყვით ერთ რამეს, რომ ქართული ოცნება, როგორც ნაციონალური მოძრაობა, არის უკვე წარსული. გვინდა თუ არ გვინდა, ეს უნდა ვაღიაროთ და არც თუ ისე სასიამოვნო წარსული. და ამიტომაც საჭიროა, რომ ახალი ძალა მოვიდეს და იმ ზუსტად მაგიტომ გავერთიანდით ჩვენ, იმიტომ მოვიწვია ეს ბატონიშვილები და მათი თხოვნა დავაკმაყოფილეთ და მოვედით და ერთად თავად, რომ ძალიან ძლიერი პოლიტიკური გუნდი მოდის და არა მარტო ლაპარაკით და დებატებში ჯდომით, არამედ საქმის კეთებით. და ჩვენ უფრო გავძლიერდებით კიდე არ ვიცი. რეჟისურა, რეჟისორი ვინ არის? ბატონო პატა, მაინტერესებს ვისი სცენარია და ვისი რეჟისურა? მაინც ეს კითხვა მაინც არსებობს და ამაზე პასუხი ალბათ იქამდე არ იქნება, ვიდრე არ ჩატარდება არჩევნები და ჩვენ არ ვნახავთ პარლამენტში როგორ მოხდება მერე თქვენი თანამშრომლობა ერთიან მეორე მიმართულებით. ვინ არის რეჟისორი? მოდით ასე დაგისვათ, თუ შეიძლება შეკითხვას. ბოლოს როდის ნახეთ მიშა სააკაშვილი? ბოლოს როდის ეკონტაქტეთ ან როდის ნახეთ ბიძინა ივანიშვილი ან გიორგი კვირიკაშვილი? სურათი როცა იყო ოდესაში ჩემი კონცერტის შემდეგ. ეს იყო სექტემბერი თუ არ ვცდები, გასული წლის. ბიძინა ივანიშვილი? ბატონი მიხეილი. ბიძინაშვილი ნახე მე ბოლოს, როცა ბადრი პატარკაციშვილი 60 წლისთავის იუბილეზე ბადრისთან ვეჯახში. გელაპარაკათ მაშინ რამეზე ბიძინა ივანიშვილთან? ჰქონდათ რაიმე საუბარი? არა, ხელი ჩამოართვით ერთმანეთს, ძალიან კარგად მივესალმეთ. პოლიტიკურ თემებზე არ გისაუბრეთ? ხელი ჩამოართვით, დიდი. კი ბატონო, და რა შეეხება? არა, ეგზამბური ხალხი იყო, ეს ბანკეტზე მოხდა. კი ბატონო, ბატონო პატა, რა შეეხება ქვეყნის პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილს, რომელიც ნაციონალების ეჭვით არის ეჭვმიტანილი, რომ მისი რეჟისურა და მისი სცენარი შეიძლება, უბრალოდ მისი ხელით განხორციელებული სცენარი შეიძლება კონდეს სახეზე? ბატონი გიორგი, მე ვნახე ბოლოს ოპერის გახსნაზე. ოპერა როცა გაიხსნა, ზუსტი რიცხვი არ მახსოვს. აი მაშინ ნახეთ ჩვენ ძალიან კარგად მივესალმეთ ერთმანეთს. რა არის თითინგა, მე მტერი არავინ არ ამყავს, არც სააკაშვილი, არც ივანიშვილი, არც ბატონი კვირიკაშვილი. მე არ ვეძებ ამ ადამიანებში მტრებს, მე ამათ შევეძებ მოყვარებს, იმიტომ რომ ჩვენ ერთი ქვეყანა გვაქვს, ერთად უნდა მივხედოთ. მაგრამ ერთი რამ არის, როცა არ გამოვდის საქმე, უნდა აცავ იმას, ვისაც გამოვლო. მე ძალიან დიდი ხანი ველოდე ამ პოლიტიკოსებს, რომ რამე გაეკეთებინა და ქვეყანა ვერ დადგა ფეხზე. და ზუსტად ეს იყო, იძულებული გავხდი რომ შემოსულიყავი პოლიტიკაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩემ გუნდს, რომელსაც მე მოვიყვან და მივცემ საშუალებას უკარგად იმუშაოს, ქვეყანას მართლა ფეხზე დააყენებ, იმიტომ რომ 4 წელი გავიდა ერთმანეთის ლანძღვე გინებაში. სამარცხვინოა მთელი საქართველოსთვის. რო ჩემ ფეხი ვერ გადავდგეთ, წინ ვერ გადავდგეთ ვერაფერი, მარტო ქაღალდებით ვანახებთ ტელევიზიით ერთმანეთს, თუ აი ამდენი პროცენტი იყო და ამდენით მოიმართა. და იმ დროს უნდა მორჩეს ეს და ეს არ მორჩება. ამ ხელისუფლების ხელში, მიუხედავად ჩემ დიდი პატივისცემისა ბევრი ადამიანისთვის, მთავრობის წევრებისა, არ მორჩება, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ აკეთებენ და ეს უნდა გაანალიზონ თვითონაც. ეს ამაზე არ უნდა კონდეს დიდი პრეტენზია. გასაგებია. თუ იყო შენი ქვეყანა, უნდა გადადგა ეს ნაბიჯი. მე მაგათაც გადავდგი ჩემი ნაბიჯი და 10-15 წელი შემეძლო კიდე ოპერაში მემღერა და ყოფილიყავი ძალიან დიდი მომღერა და მევლო ნიუ-იორკში და ლასკალაში და მეტროპოლიტენში. ისე ლასკალა არ დაგაკლდება საქართველოს პარლამენტში. ისეთი პარლამენტი იქნება ყოველ შემთხვევაში წინასწარი პროგნოზით, რომ შეიძლება მართლა ისეთი ლასკალა
იყოს ქართული პარლამენტი თქვენთვის? იქ გვინახავს ბევრი ასეთი. ვინ მაინც ვინახავთ ხედველობაში? არა, შოუ და სანახაობა მაქვს. ვინახავთ ხედ? შოუ და სანახაობა მაქვს ხედველობაში. დადმული და თქვენ რო იძახით, აი ვინ არის რეჟისორი ჩვენი იმის თქვენი შეკითხვა იყო. გულახდილად ვაღიარებ, მე ვარ რეჟისორი. აჰა. ძალიან საინტერესოა, როგორ განვითარდება მოვლენები თქვენი რეჟისურით. ბატონო პატა, ედპ-ს შემოერთებაზე მიდის კონსულტაციები, თუ დაგვიდასტურებ და კიდევ ხომ არ გეგმავთ ვინმეს მიერთებას? რა არიცით, დღემდე მე არ გამიგია, რომ ეს კონსულტაციები მიდის, მაგრამ გავიგე, რომ სურვილი აქვს ბატონს და არ ვიცი, თუ ვინ მიხვდებოდა, მე არ მაქვს ეს ინფორმაცია. ანუ ველოდოთ, რომ კიდევ ვინმე დაემატება თქვენს დიდ ოპოზიციურ გაერთიანებას? რა თქმა უნდა, თუ ვინმე ისეთი არის ღირსეულია, სიამონებით მივიღე, სიამონებით. კი ბატონო, და საუბრის ბოლოს რო კარგი განათლებული და დასრულეთ უკაცრავად, ხმამ დააგვიანა ეთქობა ჩემ. არა, ადგილი ყოველთვის იქნება ღირსეული ადამიანებისთვის ჩვენთან, ყოველთვის იქნება. არც ადრე არ იქნება და არც გვიან, მათი მობრძანება ჩვენი კარები ღია. ბატონო პატა, საკმაოდ საინტერესო გუნდია, მაგრამ საკმაოდ ამბიციური პარტნიორები გყავთ თქვენ. მე მაინტერესებს სიაში გადანაწილება როგორი იქნება. ცხადია, რომ პირველი ნომერი ხართ თქვენ. შემდეგი შემილია გუშინდელი თქვენი გამომსვლელების მიხედვით ვივარაუდო, იქნება ვაშაძე, მერე ჯაფარიძე, მერე ახლებიდან მამუკა კაციტაძე. მოდით ახლა ვილაპარაკებ სიაზე, იმიტომ რომ მაგაც საუბარი ჯერ ჩვენ არ ქონია. და პირველი ნომერი რო ვიქნები მე, ამას ვაღიარებ, იმიტომ რომ ეს მათი მოთხოვნა არის, დანარჩენზე ჩვენ ყველა ერთად მოვილაპარაკებთ. კარგი, და კიდევ ერთი კითხვა და დაგემშვიდობებით. ბოლო პერიოდში ვრცელდება ინფორმაცია საქველმოქმედო ფონდ იავნანას ფინანსების არამიზნობრივ გამოყენებასთან დაკავშირებით. თქვენ რას ითხოვთ ამაზე? აი პირდაპირ ეთერში ვართ და მე გისვამთ კითხვას. მე ვიტყოდი რომ ეს არის სამარცხვინო ფაქტი. მე ვიტყოდი ის, რომ ის ადამიანი, ვინც ამას ავრცელებს და ვინც ამას ხელს უწყობს, არის ის პიროვნება, რომელსაც თავის ცხოვრებაში სიკეთე არასოდეს გაუგეთებია და ფონდი ავნანას ყულაბაში ერთი კაპიკიც არ აქვს ჩაგდებული, ამაში დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც სიკეთეს აგეთებს, ეგეთ სიბინძურეს ხელს არ მოაწერს. და მე აი ეს არ მომეწონა ზუსტად, რომ ეს ამაში ღებულობს სიამოვნებას ის ადამიანი, ვინც ამას აკეთებს. ვინ არის ეს ადამიანი? ამას ღურებასაც, მაგრამ თან სიამოვნებას. ბატონო, ვინ არის ეს ქოი? მე დავასახელო, მე ვიცი მარტო ერთი-ორი ჟურნალისტი, ვინც ამას აკეთებს. არა, ეს ჟურნალისტები ხო არიან, ამას ხო ყავს ხელმძღვანელები. აჰა, არა, მე კითხეთ პოლიტიკურად თუ შეგეძლოთ, რომ დაგესახელებინა და უშოთ ვისგან შეიძლება იყოს ეს სურვილი. კარგით, ბატონო პატა, და ბოლოს მე მადლობა მინდა, რომ გადაგიხადოთ იმისთვის, რომ იყავით ჩვენს გადაცემაში. და ერთი კითხვა კიდევ თუ შეიძლება, ანუ თქვენ გაქვთ იმედი, რომ უდა ანა კარგოდ გაივლით ამ სიის დაკომპლექტებას? თქვენი გუნდის სხვა წევრები არ გაგინაცხენდებიან ისე, როგორც დაუშვათ ეს მოხდა მაგალითად მერაბ მეტრეველის შემთხვევაში? არ, მერაბ მეტრეველი მაგითო არ განაცხენებია. არა, ვიცი, მერაბი ნუ ამ დაპარტნიორებაზე ხდა მას თავის ხედვა. დიახ. ინგა, მე გწნობ ახლა ვერ რომ იქნება ძალიან ძიმე სიის შედგენა. მე უნდა გამოვიტყვით პირველად, ჩემ ცხოვრებაში ვადგენ სიას, მე არ მქონია ამის გამოცდილება არ მაქვს, მაგრამ ვეცდებით, რომ უნდა უდანაკარგოთ მივიყვანოთ ეს სია. სია იქნება ძალიან ძლიერი და სია იქნება ძალიან საინტერესო. და სულ ბოლოს ერთი წუთი დამჭა, თქვენ თქვით, რომ თავადვე დაგიკავშირდნენ თქვენი უკვე დღევანდელი პარტნიორები, რომელმა დაგირეკა, ჯაფარიძემ თუ ვაშაძემ თუ მამუკა კაციტაძემ? არა, დარე მე ვინ დარეკა არ ვიცი, მაგრამ მე ჩემ თანაგუნდელებამ მითხეს, რომ შეხვედრა უნდათ და ხა თანაგუნდელები ვინ არიან? კარგით. ჩემები იცი თქვენ და იქიდან მოხდა ჩვენი შეხვედრა. წარმატება მინდა გისურვოთ ბატონო პატა. დიდი მადლობა, რომ გუშინდელი წარუმატებელი ეთერის შემდეგ კიდევ ვიყავით დღეს ჩვენი სტუმარი. მადლობა. იმედია კიდევ ბევრჯერ გვექნება საშუალება ვისაუბროთ პირდაპირ ეთერში. კარგად ბრძანდებოდეთ. მაშასე, ასეთი იყო პატა ბურჭულაძის პასუხები ორი დღის თავზე დაგროვილ კითხვებთან, კითხვებზე უბრალოდ.
გადაცემაში ვაცხადებ რეკლამას, რეკლამის შემდეგ კი მოახლოებული არჩევნები, სადაც ერთ-ერთი მთავარი ფრონტის ხაზი აშკარად გაივლის სამეგრელოზე. სამეგრელოში ნაციონალურმა მოძრაობამ პოლიტიკური სიურპრიზი გაუკეთა ქართულ პოლიტიკურ სპექტს და ძიმეწონიანი ფალავანი სანდრა რულოვსი გამოიყვანა. დაუბრუნდებით, რამდენიმე წუთში დებატებით.